5 წუთია დამატებული სხირტლაძე დარტყმა და მორიგი გოლის გატანა მოახერხა დინამო მარუშიჩი ამჯერად გატანილ გოლის ავტორი სხირტლაძის დარტყმის შემდეგ ზორან მარუშიჩმა დასწრებაზე ითამაშა კარგად და სერბმა მოთამაშემ 4 ბურთამდე გაზარდა თავისი გუნდის უპირატესობა 4-0 კიდევ ერთხელ განმეორებით სხირტლაძის დარტყმა იქ კარგად ითამაშეს მცველებმა შეუშალა აქ ზარიძემ ხელი სხირტლაძეს გატანაში საბოლოოდ უკვე მარუშიჩმა დაასტროა მეკარეს და 4-0 აგარიშია 4-0 პირველი დამატებული წუთი 5-დან უკვე გავიდა ზორან მარუშიჩი თქვენს ეკრანებზე